მოგესალმებით, ტიაჯიზე. ნოდარ მაჭარაშვილი ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის შვილიშვილია, რომელმაც ბაბუის გზა გააგრძელა და ცხოვრება მწერლობას დაუთმო. მისი შემოქმედება ცნობილია წიგნებით: ავი მუსაიფი, გალილეველი მეთევზე, მოსკოვი, თბილისი. მწერალი ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრობს პირად ცხოვრებასა და ციხეში ყოფნის მძიმე პერიოდზე. როგორც თავად ამბობს, უბედური შემთხვევის გამო იგი 26 წელს ციხეში მოხვდა. ქუთაისის ციხეში ერთი ბიჭი იყო. ჩხუბი მოგვევიდა და ისე დავშორდით, რომ ვერ შევრიგდით. მერე შეიცვალა რეჟიმი და კოშმარი ტრიალებდა. მე და ეს ბიჭი გვერდიგვერდ აღმორჩით საკანში. ერთხელაც რადიო დაგვირიგეს და ამ ბიჭს არ მისცეს. მეუბნებოდა მათხოვე ხოლმე და მის საყვარელ მუსიკას ვრთავდი. ერთხელაც არ დამიძახა ბადრაგი, რომელიც ჩუმად გვეხმარებოდა, მითხრა: წაიყვანესო რუსთავ. აღმოჩნდა პატიმარი ცემაში შემოაკვდათ. რუსთავში გადაყავდა და გზაში მოკლეს ეს ბიჭი. ვაჟკაცი ბიჭი იყო, არ დაუთმო ამათ, წაიყვანეს და შემოაკვდათ. მე თითქოს ცოტა ხანს დაკარგული იყო, იხსენებს ნოდარ მაჭარაშვილი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.